პირველი მოსმენით უკვე მიღებულია კანონპროექტი, რომელიც 16 წელს მიღწეულ გოგონათა ქორწინებას ეხება. სიახლის მიხედვით ქორწინებაზე თანხმობის გაცემის უფლება აღარ ექნებათ მშობლებს, ეს საკითხი მხოლოდ სასამართლოს კომპეტენცია ხდება. ინიციატივის ავტორის თამარ კორძაიას თქმით, მომავალში საქართველოში 18 წლამდე ასაკის პირთა ქორწინება საერთოდ აიკრძალება. ქორწინების უფლება, რომელიც არსებობდა 16-დან 18 წლამდე, შეიზღუდება და იარსებს გარკვეული წესები, ისიც გარკვეული ვადით, ხოლო ცოტა ხნის მერე საქართველოში საერთო დაიკრძალება 18 წლამდე არასრულწლოვან პირთა ქორწინება, რასაც ითვალისწინებს ბავშვის უფლებების კონვენცია. საქართველოს პარლამენტმა დღეს ნამდვილად გადადგა წინ კიდევ ერთი ნაბიჯი არასრულწლოვანთა ინტერესების დაცვის თვალსაზრისით.